გავსინჯავ ჩინურ სნექებს. მოდი შენ მამასთან მიდი. ავდოთ, კაი? გახსენია და? ე, ნახე კოვზი. ხო, კოვზია, რომ ეს ესე შეგიძლია მოწიო და ესე იწევა. ვაუ! რა მაგარია, აბა? გავსინჯავ. რა მაგარია? ვერ ამოიღებ? მოიცა მეორე კოვზს ავიღებ მე და დაგეხმარები. არ მინდა დახმარება, ავიღე. ავიღე! კაი, კაი, ჩემთვისაც ავიღებ ერთ პატარა კოვზს. აუ, ძალიან გემრიელია. რისი გემოა აქ? ძალიან გემრიელი. ძალიან ტკბილია. ძალიან გემრიელია ჩემთვის. მანგოსი ყოფილა. მანგოსი არის ჟელატინის გავს. ჟელატინივითაა. კაი, ამას რამდენ ქულას დაუწერ 1-დან 10-მდე? მე დავუწერ ამას 100-იანს. ეგრე ძალიან მოგეწონა? ხო. კაი, მოდი ეს ახლა აქეთ გადავდოთ, ეს დავაფაროთ. და კოვზი აქ დავადოთ. ოკეი, დავადოთ. ეხლა რომელი გინდა? აა, ეს არის კანფეტები. ამაში არის კანფეტები, აი აქედან იხსნება. აბა როგორი კანფეტებია? პაწუკები! აბა ვნახოთ. ე, თეთრია ფერი. მოიცა ეს ცოტა ამოვწიოთ, ნახე რანაირია. შიგნით თეთრებია? არა. აუ რთულია რო გატეხო. მე მგონი საწუთნია, ხო? არა. მოგეწონა? ამას დავუწერ მილიონს. მე დავუწერ ორ ქულას. რატომ? არ მომეწონა. აი, ეს არის კანფეტი, ეს არის ტკბილი, ეს. ეს რა არის? მოდი ვნახოთ. გიგანტური კანფეტი. რაღაცა კურდღელი ახატია. როგორ იქნება დამეხმარე? კურდღლის რაღაცა არის მგონი. კურდღლის ხორცი აქვს მგონი კანფეტის შიგნით. ე. კანფეტია შიგნით რაღაც. აბა როგორ იხსნება? აა. ეს როგორი კანფეტებია? აბა გავსინჯოთ. აბა 1 2 3. უნდა გადაყლაპო? არაფრის გემო არ აქვს. აი ეს არის მგონი ჩიფსი. აუ, ერთი წუთი ერთი კოვზი ესე შევჭამ. მოგეწონა? ხო. მანამდე ამას გავხსნი. აუ, რაღაცნაირი კანფეტია. არც იღეჭება. აბა, მთლიანად იყლუპება? აა, ნახე როგორი ჩიფსიკებია. ჩიფსები. ეს ყოფილა კარტოფილი ბარბექიუ სოუსით. მე ჩვეულებრივი ჩიფსია. ჩინურია ჩიფსი? ეს წერა. ჩვეულებრივი ჩიფსია. ძალიან გემრიელია. რამდენს დავუწერ? 1 მილიონს. იცი რატომ არის გემრიელი? რატომ? წარეა. წარე? ისეა. გავხსნათ ეს? კი. სვიჩია. იუ. ეს რა უცნაურობაა? ამა ეს ძალიან არ არის კაი. ეს დაცულია პანდა! და ბამბუკი. რა საყვარელია დე? ბამბუკი მუცელია. აა. წინ რო კიჭები არა გაქვს, ვერ ჩაკბიჩი, ხო? მოდი მე აქედან მეკბიჩავ. რა გემრიელია! ამას დავუწერ 1000 მილიონს. კაია. 1000 მილიონს დავუწერ მეგობრებო ამ. ეს ჩვეულებრივი აქ როგორც იყიდება ზეფირები. აი ეს არის ხუეჰუა. ესე ქვია ხუეჰუა. ხუეჰუა. რომ. გადმოვყაროთ. გადმოვყაროთ? ხო. ე! აბა გავსინჯოთ. არ წიწვინდება. რაღაცა მყარია. მოდი, 1 2 3. ა, კურკა აქვს. ამას დავწერ დურიანს ცუდია. მოდი, აბა ეს მჟავეა. უცნაურია. აბა ამას გავხსნი. ეს რა არის? ამაში პეჩენიები უნდა იყოს, მე მგონი. მოიცა? არა, მოიცა ამით გავხსნათ. აი. კაპიბარები რო ეხატა, მაგიტო ვიყიდე მომეწონა. აბა აი როგორი კაპიბარებია. შიგნით კაპიბარაა? არა. გოჭუნები! ჩემი ლომია. კაია. ლომია ესა? სხვადასხვა ცხოველებია, ხო? თუ დათვია. მე სულ გოჭუნები მხვდება. აი, ლომი. ე, ანუ დათვია. ანუ გოჭი. ძალიან კაია. შაქარლამას გავს. ძალიან ბისკვიტს. აი, მამასაც უნდა. საკურაგი. ეს შემიძლია თქვენ არ შევჭამო. აი, შეჭამე ბატონო. ეგ რა სტეიკის ჩიფსია. ეს ხო გავსინჯეთ. ეხა რომელი არ აი ეს არ გაგვისინჯავს და აი ესა კიდე. რომელი პირველი, ეს თუ ის? ეს. აბა ეს არის შევჭამო. მარილიანი რაღაცა წაბლი? წაბლი. მოდი აბა გადმოვყაროთ. ცუდი სუნი აქვს. ანუ ცუდი გემო აქვს. არა, შეიძლება კაი გემო აქვს, აბა მიდი გასინჯე. მგონი მარტო ცუდი გემო აქვს და არა, ძალიან ცუდი არ არის მიდი გასინჯე. ცუდი გემო აქვს. გასინჯე მოხაშული წაბლი არის რა, ცოტა მარილიანი. ვერ გავხსენი. გიო, გინდა? გოჭუნები. როგორ იხსნება ესა? მ, გაგიხსნი. რათა? აჰა. აბა გავსინჯოთ. გავსინჯოთ? ე. მმ, კაია. მე მომეწონა. მეც მომეწონა. ტკბილია. ამას დავდებ. გიო, ჩვენ ბავშვობაში რო იყო, რაღაცა ეს ოთხკუთხედები რო იყიდებოდა, გახსოვს? მერე? მაგას გავს. მე მგონი ეგ არის ეგეა. ნახე. აბა როგორ მოგეწონა ეხლა ჩვენი ჩინური ტკბილეულობა? აი ამას მოვცემ 20 მილიონ ქულას. აა, რა ამბავია, ბევრია. ანუ მოგეწონა. ხო. ყველაზე მეტად რომლები მოგეწონა? მე მგონი ეს მოგეწონა შენ. მე მომეწონა ყველაზე მეტად ეს. ეს და ეს. ესა? კაპიბარა? კი, ეგეც. ეს კაპიბარა ძალიან მომეწონა მე და აი ეს ეგეც მომეწონა. ეგეც არის რომელიმე რაც ყველაზე მეტად მომეწონა. ე. იმ კამფეტებს ძალიან უცნაური გემო ქონდათ არ მომეწონა და არც ეს რაღაცეებიც არ მომეწონა. კარგი. მოდი თევზები ვჭამოთ. აბა რომლით დავიწყოთ? ეს ყოფილა ბატი თუ იხვი? რაღაცა ხორცი. ეს არის ლოკოკინები. ეს არისო კალმარი, სქვიდ ხო კალმარია? ხო. სქვიდ, ხო, კალმარი და ეგ არის თევზი. მოდი თევზი. თევზით დავიწყოთ. გახსენი აბა? ეს ნიმოს გავს. ნემო, ხო. აი აქედან იხსნება. ჯამბაზი თევზი. კი. აბა გამოვაყარ. ყველა არ გამოყარო. აა თითო-თითო ამოვიღოთ. აბა როგორია? არ მომეწონა. არ მომეწონა. კიდე არასდროს მინდა ეს რაღაცა შევჭამო. არასდროს მინდა ეს შევჭამო. არასდროს. ვაიმე. ძალიან საშინელია. ჩემთვის ძალიან ცუდია. ეხლა გავსინჯოთ. ლოკოკინა, ლოკოკინა. არ შევჭამ, არ შევჭამ. კაი, მე შევჭამ. ეს არის ბატი. ბატი თუ იხვი. არ შევჭამ. მაგას არ შევჭამ. აი ეხლა გავსინჯოთ. სუნი აქვს არ შევჭამ. ყველას სუნელი სუნი აქვს, ბე, ყველას ეგეთი სუნი აქვს და შეიძლება შიგნით გემრიელი იყოს, არ ვიცი, ჩვენ ხო პირველ მაშინ მე არც ერთს შევჭამ თუ ცუდი. მთლიანი ლოკოკინებია. ვაიმე! ვაიმე, რა ვქნათ, ჭამო? უსუნო. უსუნებ. იმედია დღეს ცოცხალი გადავრჩე. აბა დავსვარე. რაღაცა ფერანი ჩინურ რაღაცა. კაი, 1 2 3. რას დროს ჭამოთ ეგა? ძალიან მწარეა. მამას გავასინჯოთ. გიო. მოდი ერთი წუთი გასინჯე. არ არის ცუდი. ეს ისე უკვე გიკეთებთ რა, მართლა გონია რომ შევჭამ. კაი, ეს კარგი იქნება ეხა ეს არის კალმარი, ხო? დაჯექი, დაჯექი. და ძალიან ცუდი იყო. აბა. ამას თევზის სუნი აქვს. შემწვარი თევზის სუნი აქვს. აა, მაშინ კაი იქნება, მგონი. ეს ძალიან ცუდი იყო ის. კალმარის ფეხი არ არის ეს და? არ ვიცი რა არის. აი, ყველაზე კაია. ყველაზე კაი ეს არის. ხო, მომწონს. ამას დავარქმევ თევზს. თევზ კალმარს. აბა აი ეს ვაიმე ვერ ვხსნი. ეს არის ლობსტერია ხო? თუ რა არის? კი. კიბორჩხალა. კიბორჩხალა არის ეს. აი თუ შენ ძალიან ცუდი გემოები ქონდა. მოდი. ჯერ შენ გასინჯე. რო იცოდე რომ ცუდი გემოა რო არ ქონდეს. არ არის ცუდი გემო. მოდი. ვისი გემო აქვს? თევზის. თევზის? ხო, აი ეს უნდა მოვაცალოთ ოღონდ. როგორც მივხვდი. მამა, მამა. მოდი. მაიმუნები ხარ, მოდი. ერთი მოატეხე პატატუნამ კიბორჩხალას.